გამარჯობა, რაღაცნაირად ვერ ვნახეთ რო იმისთვის, რო აი მიმდინარე პროცესებს გამოვეხმაურო და ესე ფორს მაჟორში გადავწყვიტე ჩავწერო ეს ვიდეო ბლოგი. ჩავწერო და ვისაუბრო აი ამ მოვლენებზე, რაც ახლა ყველაზე მნიშვნელოვანია მსოფლიო საზოგადოებრივი წრეებისთვის, რაც პირდაპირ გავლენას ახდენს საქართველოს დღევანდელ ყოფაზე და ალბათ უახლოეს ისტორიაზეც, რაც რა თქმა უნდა ისტორია თავისთავად არის ისეთი მოვლენა, როდესაც გარკვეული პროცესები წავა, მერე შემდეგ ხდება დადებად წარსული და ნუ მერე თავისთავად იქცევა ეს ისტორია. ამ ისტორიულ მონაკვეთში ჩვენ ყოველთვის ქართველები წაგებული გამოვდივართ ხოლმე, ხან არასტორ მხარეს ვდგავართ, ხან ისეთ ვისარებაში ვართ, რომ ჩვენ თვითონ ვერ გაგვირკვევია რა გვინდა და მოკლედ ასე რა. და ეხლაც ისე რომ არ აღმოჩნდეთ, სადაც საჭიროა რომ არ ვიყოთ, ალბათ საზოგადოებამ და ხალხმა უნდა გამოხატოს თავისი აზრი და იდგეს სწორ მხარეს. მე ვფიქრობ, რომ სწორ მხარეს. ხო და ამიტომ იმისთვის რომ ვიცოდეთ რა ხდება, საჭიროა რომ გქონდეს ძალიან ბევრი ინფორმაცია. ახლა ამ ინფორმაციის მომწოდებელი ქვეყანაში ნაკლებად, ანალიზის მეტადრე. პირველი რიგში საქართველოს ხელისუფლება, ეს არის ორად გაყოფილი ორგანიზმი საპრეზიდენტო და ორგანიზმი სახელისუფლებო, აბსოლუტურად სხვა სახის მატარებელი. საერთოდ მთლიანი მოცულობა არ აქვს, რომელი ერის გაერთიანებაზე უნდა ისაუბრონ, როდესაც ვერ ჩამოყალიბებულან როგორ უნდა იმუშაონ ქართველი ხალხის კეთილდღეობისთვის, როცა ხელისუფლება ერთიანი არ არის. ხალხს როგორ უნდა მოთხოვნა მათ ერთიანად? გაყოფილი აქვს თემები, მაგალითად როგორ იცით, აი ზოგი უჭერს პალესტინას მხარს, ზოგი უჭერს ისრაელს მხარს. პირდაპირ ვიტყვი, ახლა არსებობს ამ ერთი სურათის ორი გარემოება, ორი ხედვის სპექტრი. პირველი, პალესტინას უჭერს მხარს პრორუსული საზოგადოება და თქმა უნდა ჰამას და იმ სექტორს, და ისრაელს უჭერს პროამერიკული საზოგადოება. ეს არის საქართველოში მოცემულობა დღევანდელი საგარეო პოლიტიკური ანგაჟაციის. მაგრამ არსებობს აბსოლუტურად განსხვავებული რეალობა, რომელიც არის მსოფლიო რუკაზე, და ეს რეალობა ნებისმიერმა თქვენგანმა უნდა იცოდეს. ცუდი ამ შემთხვევაში, ამ რეალობას ახლა გავარჩევ, მაგრამ ცუდი ამ შემთხვევაში რა არის, იცით? ქართველებს და საქართველოს, იმიტომ რომ საქართველოს და ქართველებს მოვიაზრებ გამომდინარე მისი ხელისუფლებიდან, იმიტომ უნდა გვინდა თუ არ გვინდა, ჩვენ სხვა მეტი არ აქვს, ჩვენი ინტერესების და ჩვენი სახელის წარმომჩინებელი და ესენი ატარებენ სამწუხაროდ ამ ლეგიტიმაციას, ისაუბრონ ქართველების და ქართველის სახელით. ყავს ესენი. ესენი იძახიან გაყოფილ პოზიციას და კიდე სათუო ვითარებაში აგდებიან ჩვენ ერთ და ჩვენ ხალხს. ოკუპაციაში მყოფი ერი ვართ, ჩვენ თავისთვის ვერ მიუხედიათ და დაწყებული აქვთ ომები ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ. არ მინდა რა აქ შევაფასო ზურაბიშვილის და ივანიშვილის პოზიციები და როგორ მოხვდით ამ უბედურებაში და აღმოჩნდით, მაგრამ ზოგადად რა არსებობს ესეთი რეალობა, რომ არ ყოფილიყო ებრაელი ერი საჭირო ღმერთი ებრაელ ერში. ამხელა წყალობას არ მოიღებდა, ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს. მაინდამაინც ახლა მოერიდეთ რა ყველა სიონისტობა დამაბრალოთ, ჩემტენო და დას რაღაცას მაბრალებთ, მაგრამ არსებობს გარემოებები რა, ისეთი ზე ბუნებრივი მოვლენები, და ნუ ცდილობთ რა ამ ყველაფერს აუაროთ გვერდი ამ პროცესების შეფასების დროს. ეუნებით კიდევ ერთხელ რა, არ ვლაპარაკობ იმაზე, რომ ვანდალიზმი მოხდა, არ ვლაპარაკობ, რთულია ამაზე ხაზი არ გაუსვა და არ თქვა, მაგრამ არ ვლაპარაკობ.
ხო ის ბავშვები რო დახოცეს და საზარლობა გააკეთეს და პარაპლანებიდან მოხდა თავდასხმა და რაღაც არ ვაფასებს დღეს ამ მოვლენებს. Უბრალოდ გეკითხებით იმ ადამიანებს, რომლებიც გამოდიხართ ამ რელიგიურ ომში, გამოდიხართ იმ ხალხის მხარდასაჭერად, რომლებმაც ეს ჩაიდინეს რა. არც პროამერიკელი ვარ და არც მითუმეტეს პრორუსი არა ვარ. სიმართლის მხარეზე ვარ რა. როგორ ებრაელმა ერმა არ დაიმსახურა დედამიწაზე ცხოვრება და არ დაიმსახურა მათი სამშობლო, მათი მიწა ისტორიული ებრაელიერი საიდან გაჩნდა ესე როგორ რაღაცა შემთხვევითი შეცდომაა წარმონაქმნის? გეკითხებით რა, ჩვეულებრივ გეკითხებით. მე კიდე იმას ვამბობ, რომ არავინ არ გაბედოს, აქ ვიღაცამ სიონისტად მომიხსენიოს და იმას მომიხსენიოს და მთელი ცხოვრება და შეგნებული ცხოვრება საქართველოში ვებრძვი ამ უდედამოწყნულ ურიებს. ებრაელებს არა, ებრაელებსა და ურიებს შორის ძალიან დიდი სხვაობაა რა. ებრაელ ერზე მაქვს მელაბარაკი. მრავალ ტანჯულ ებრაელ ერზე, რომელშიდაც იშვა ქრისტე. მოგწონთ, არ მოგწონთ, ქრისტე აცვა ჯვარს ებრაელებმა თუ რაღაცა, ეს პირდა ეს ამერის და ღმერთის საქმეა. და გასარჩევიც მისი მათი იქნება, მაგრამ როგორ ებრაელებს არა აქვს უფლება იცხოვროს და ისა მარტო ამათა აქვს უფლება იარსებონ და ავიწრონ ეს ხოცონ ასე უმოტივაციო ჯერ რაც არ უნდა იყოს გაკეთებული, რაც არ უნდა სისასტიკე და სისაზიზღრე იყოს გაკეთებული, ხო? როგორ უნდა ხელი აწიო ბავშვებზე, ქალებზე, უდანაშაულო ადამიანებზე და დახოცო ისინი. თუნდაც ჩურისტიების მოტივი გქონდეს, თუნდაც იმ ხრიდან იყოს გამოსრულილი ბომბით ვინმე შენიანი ისეთი მკვდარი პატარა ბავშვზე, ეგ როგორ უნდა გააკეთო? წადი იმ სამხედრო ბაზას მიაყენე ზარალი, იმ სამხედროების მიმართ იმას ქენი, სადაც ეს შეიძლება გაგიკეთეს, ეს ცუდი სავარაუდოდ ვამბობ, მე არ ვიცი, შეიძლება იყოს ბევრი ფაქტები ამისი და ომში არასდროს არ შეიძლება იყოს ყველაფერი ლამაზად და მსხვერპლი არის რა თქმა უნდა და მათ შორის სამოქალაქო საზოგადოებაშიც, მაგრამ ესეთი ფორმა, ესეთი ბავშვების ყელის დაჭრა, ორმოში ჩაყრა, ესეთი, ეს ვის ამართლებს? საერთოდ ასეთ ქმნილებებს ადამიანები ქვიათ? და საპასუხო ცეცხლი იქნება ეს თუ საპასუხო მოქმედება იქნება? რა, ისრაელს არა აქვს იმის უფლება და ებრაელ ხალხს ერთხელ და სამუდამოდ დაამთავროს ეს პრობლემა? სულ ამ ტერორში უნდა იყოს და ეს ნორმალური აღსაქმელია? ნებისმიერ ადამიანს ვეკითხები ახლა, ვინც ამბობს იმას, რომ სახმელეთო ოპერაცია გამართლებული არა, ის გამართლებული არა, აბა რა არის, რა უნდა ქნა აბა? აბა რა ქნა? თქვენსავით დაჯდნენ მეტრაკეებივით და უცადონ იმას, ვინ რას როდის რა როგორ ანაირად იტყვის. ამ ეს არის ერი, ძლიერი ერია, მოხდა მის წინ სამხედრო გამოწვევა და პასუხობს სამხედრო გამოწვევით. არ მოგწო? არ მოგწო? თქვენს ყოფილიყავით ასეთი ძლიერები? თქვენს ყოლო და თქვენს მოქცეულიყავით ებრაელიერივით თავმოყარეთ და ყოლოდათ ისეთი ძლიერი მხარდამჭერი როგორიც ამერიკა, ვინმე დაგიშალათ? ამდონეზე დაგეფასებიათ საკუთარი თავი, ვისაც ეს არ მოგწონთ? რუსეთი ყოლოდათ გვერდში მდგომათ ამდონეზე, რომ თქვენი გულისთვის რუსეთს გაიღო ამხელა სისხლი სადმე? არა, ეს ურთიერთობა და ეს გვერდში დგომა ჩვენ სამწუხაროდ ვერც ერთი ერისგან ვერ მივიღეთ, იმიტომ რომ ყოველთვის ერთმანეთს ვკლავთ, ერთმანეთს ვჟლეტავთ. ჩვენ ქართველებს რა თქვიდა სხვა? ჩვენ თვითონ ერთმანეთს ისე მშვენივრად დავხოცავთ და შევჭამთ თვითონ არაფერი და ეხა ჩავდგებით და სხვისი გულისთვის მოვკლავთ ერთმანეთს, სხვის ომში ვიქნებით ბრძენი ადამიანები და აგერა რეალობა ჩვენი სახეზია. აგერ რა ჰამასი და რა ისრაელის პრობლემები, საკუთარი პრობლემები ვერ მოგვიგვარებია საკუთარ ოჯახში, აფხაზ და ოს ვერ დავლაპარაკები ვართ, ვინმე რომ არ მოგცეს თურმე მაგის უფლება. საცოდაო საქართველო, ამათ ხელში საით მიდიხარ? და ახლა მე გეკითხები თქვენ აქ პროპაგანდონებს, ვინც ღრმადა ხართ ჩარეული ამ პროცესში, ებრაელ ხალხს არა აქვს იმის უფლება გააკეთოს ის, რაც გასაკეთებელია? გეკითხებით ამას? მე ყველაზე მეტად იცით, არ დაგიმანავს, მე გული იცი რა ზემტკივა?
უსმენ ძალიან ბევრ შეფასებას და როცა რთავენ ქართველ ებრაელებს სატელეფონო ჩართვები იქნება ისრაელიდან და რაღაცა. იმათგან ვისმენ აბსოლუტურ ზუსტ შეფასებებს და ეს ჟურნალისტები, ეს ეგრეთ წოდებული ჟურნალისტები რა, რომლებიც პროამერიკულობას ცდილობენ იმიტომ რომ ისრაელში ისრაელის პოზიციის გაზიარება დღეს არის ამ პროამერიკული პოზიციის გაზიარება. აი როგორ აპრავებენ იმას და როგორ იმაცე მეც ვერ ამბობენ არგუმენტს. ესენი თვითონ ქართველი ებრაელები რაც საჭიროა საკუთარი საინფორმაციო ემის დასაცავად, ესენი გამოდიან ეს დედამოწმული ჟურნალისტები და ესენი ლაპარაკობენ მათ მაგერ ფაქტიურად ჟურნალისტები კი არ არიან, ესენი არიან ინტერვიუს მიმცემები და არა ჩვეულებრივ პირები, რომლებმაც რესპონდენტს უნდა გამოკითხონ აზრი მიმდინარე მოვლენების შესახებ. თორე ვინ ხერი რა, თუ ბევრი ცუდი ურია და დედამოწმულია სამაგეროდ, ეს ის ებრაელი ხალხი აფხაზეთის ომის დროს, ვინც საქართველოს იარაღს აწოდებდა, ვინც 2008 წლის ომის დროს სარაკეტო კომპლექსი სპაიდერი მოკვიდა და ასე შემდეგ, ბევრი სიკეთია ქამხას ჩვენთვის გაკეთებული. 26 საუკუნე რო არავინ არ ვიწროვებდა ჩვენთვის, რა დავდგეთ და ხა დავამადლოთ ამ ხალხს, ეს შეკითხვები ბევრია. აი მაგალითად როგორი ფორმის შეკითხვები იქნება, იცი? ქართველ ებრაელებთან რა გააკეთეს ამ ადამიანებმა იმისთვის, რომ რუსთაველის ფრესკა ჩვენი რო დაზიანდა, ეს ფაქტი არ განმეორებულიყო ან და ჯვრის მონასტერი, თუნდაც სხვა მონასტრები, რომლებიც ქართველების აშენებულია წმინდა მიწაზე, აი დაუბრუნდეს ჩვენ საპატრიარქოს. მაგრამ იცი რეალობა რაში მდგომარეობს? ეს ებრაელი ხალხის და ებრაელი ერის ბრალი კი არა, ეს არის იმ პროჭმანდალა საპატრიარქოს ბრალი, რომელიც მხოლოდ ფულს ჭამს და ქართველი ერის კულტურული მემკვიდრეობის გადასარჩენად რეალურად არ იბრძვის და არაფერს არ აკეთებს. ამათ არ აინტერესებთ ქართველ ერმა და ქართველმა ჰაგიოგრაფიამ და ქართულმა კულტურამ სხვაგან რა შექმნა და მით უმეტეს წმინდა მიწაზე, ამათ აინტერესებთ ჯაღმაიძის ფულები და საპატრიარქოს გადაფონების გადაფორმება შუპუს ბუნაგზე. ეხლა ეგ არის რეალობა რა, არ მოგწონთ ეს რეალობა, არ მოგწონთ ეს სიმართლე? ტყვილი არის. რასაც შენ სხვისგან მოელი, პირველი რიგში 1000 იმდენი უნდა გახდე მომთხოვნის საკუთარი თავის. თუ შენა ეს არ შეგიძლია, თუ შენ ამას ვერ აკეთებ, ხო? მაშინ შენ სხვას ნურაფეს ნუთხოვ. ჩვეულებრივი მოვლენა არის ეს, ძალიან მარტივი თვისობრივი შემთხვევა. და ეხლა გეუბნებით კიდევ ერთხელ, აგერ ვინც ისმენს ამას, ვინც მოგვიანებით მოუსმენს და ასე შემდეგ, დაანებეთ თავი რა ისეთი ადამიანების მხარის დაჭერას, ვინც მზადარიან პატარა ბავშვებს და ქალებს კისერები გამოჭრა. დაანებეთ თქვენ სხვის ომში ბრძენად ყოფნას თავი და მიხედეთ თქვენ სამშობლოს, იზრუნეთ იმაზე და მოთხოვეთ ის თქვენს ხელისუფლებას, რომ როგორმე აფხაზებს და ოსებს ცხინვალში და სოხუმში ელაპარაკონ ჩვენი სიყვარულის გაღრმავებაზე, რომ ჩვენ მაშულებმა შეძლოს ამ ძირძველ მიწაზე დაბრუნება და ურთიერთობა. თორე ეს უსკული ჩვენი ღრმავდება, ღრმავდება ეს უსკული. როდესაც თქვენ ხან ისრაელის მხარეზე დგებით, ხან პალესტინის მხარეზე დგებით, ხან იმის მხარეზე დგებით, ხან ამის მხარეზე დგებით, თქვენ არ გახსოვთ თქვენი მიწა და თქვენი სამშობლო გათითოკაცოებულებს და დაინტერესებულებს მხოლოდ არებით. თქვენ ამაზე დაინტერესდით, თორე აგერ რუსმა დაგიყენა თუ ჩამჩირეში უკვე შავი ზღვის ფლოტი და თქვენ იმის ძალა არა გაქვს და არც არასდროს გექნებათ ესეთი მენტალიტეტით, რამენაირად მოახდინოთ ის შეცვლა ამ ვითარების, იბრძოლოს უკრაინა რუსებთან, ეს მათი არჩევანია. ჩვენ უკვე სამჯერ ვიბრძოლეთ ამ ცირე 20 წლის განმავლობაში და ამას უნდა რა თქმა უნდა თავისებური აღქმა და პროცესების თავისებური დანახვა უნდა ამ ყველაფერს. ამის უნარი ბევრს არ გააჩნია,
მაშინ როცა ჩვენ მაგ ტიპებთან ვომობდით, რუსებთან, მაგ სახელმწიფოსთან, ეგენი მშვენივრად გრძნობდნენ თავს და ერთმანეთში სიყვარულიც ჰქონდათ, ურთიერთობაც ჰქონდათ, მისვლა-მოსვლაც ჰქონდათ და ასე შემდეგ. ჩვენ გვაქვს ჩვენი ეროვნული ინტერესები, მაგრამ სიმართლეც არ უნდა დავკარგოთ, მაგრამ ისეც არ უნდა ვქნათ, რომ სხვის სიმართლეს გადავყვეთ. ებრაელებს ისეთი სიბრძნე აქვთ დადებული საკუთარ საზოგადოებაში, უმიწოდ დარჩენილი ხალხი დევნაში ყოფი ადამიანები საუკუნეთა მანძილზე არსება. ეს იყო მათი სიბრძნე, ეს იყო მათი შესაძლებლობა თვით გადარჩენისა და მოიტანეს ამ ხალხმა თავი და ჩვენც გვეყოს სიბრძნე. თუ აკადემიური არა, ხალხური მაინც, ჯერ თაო და თაო და მერე სხვაო და სხვაო. თუ არა, მე როგორც უყურებ ახლა მოვლენებს, ხო? ესე თუ გაგრძელდა იქ ზურაბიშვილმა სხვაგან ურტყა, ღარიბაშვილმა სხვაგან ურტყა და ნუ ეს რა თქმა უნდა, აბა ახლა ეგენი რას გააკეთებენ ერთისთვის კარგ. ესე მე როგორ გეტყვი თქვენ ენაზე? როგორც იმაშია რა თქმა, იგავში კრილოვში კარგად აქ ისე კი რა თქმა. ლებეჩუკაი რაკ, ხო? როდესაც მეგობრებში თანხმობა არ არის, საქმე წინ ვერ წავა. კაგ დაუტავარი შეხსაგლასიანეთ, ნალაჯიხდება მე პაიჯოთ რა თქმა. არ არის კრილოვი, არ იყო რუსი მწერალი, იყო უკრაინელი მწერალი, მაინდამაინც თუ ვინმე ამის გულისთვის გამაკრიტიკებს. და ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, რომ დღეს მოიძებნოს თანხმობა აი ამ საზოგადოებაში და ამ ერში, ჩვენ ერში, რომ ერთხელ და სამუდამოდ აი ეს პრიცონკა ჩუგოშვილები რო არიან, ეს აზიზღარი ხალხი, ვინც მუშაობს ქართველი ერის გაყოფაზე და ობსტრუქციაზე და ძალიან ბევრი ანომალია ხდება, გამიგეთ, ძალიან ბევრი მიუღებლობა არის დღეს იმისთვის, რომ ელემენტარული ჩვენ საერთო ენა ნახოს ჩვენმა საზოგადოებამ ერთმანეთში, რა. ისეთი უსახური არსებები არიან წამოსული დამჯდარი საქართველოს მართლობაში და ხელისუფლებაში. აი მაგალითად ეს ჩუგოშვილი, რომელიც დღეს ასე ყვირის, ეს ყოფილი კოცი, გაქცეული კოცების იმიდან, რა ქვია, ტუალეტიდან, ყოფილი პარლამენტჩარი, პარლამენტ როგორ თქვა ეხა ზუსტად, შიცა, პარლამენტშიცა. გამომდგარა და ეხა სალომე ზურაბიშვილს ულოკავს მის ბრჭყალებში ევროპულ დირკას. სხვა ევროპელია რა. და მაშინ ჩუგოშვილი კოცი რო იყო, მაშინ კოცები არ იყვნენ პრორუსები და ეხლა პრორუსები გახდნენ, გამიგე? აი ეს არის მთელი უბედურება ამ თავის ყველანაირი მიმართულებიდან ნახავენ ყურს, რომ თავის პირადი კეთილდღეობა ნახონ და ერი ჩაძირონ. ქართველ ერს ნასროლი აქვს ტანკსაცინა აღმდეგო ჭურვი და იძირება, სკდება, ტანდემური ჭურვია, ნებისმიერ ჯავშანს გახვრიტავს. თუ რამე შეიძლება არსებობდეს ქართველი ერისთვის ისეთი, აი რამაც შეიძლება მისი დაცვა გამოიწვიოს, ხო? საზოგადოების დაცვაზე მაქვს ლაპარაკი და საზოგადოების უსაფრთხოებაზე ესეთი რაღაცა ყველა ფორმით მომსპარია. დარჩენილები არიან მარტო აი ესენი რა, ეს ადამიანები, რომლებიც იყოფენ კიდე ამ ნაწვალები და გაუბედურებული ხალხის ბიუჯეტს. აი ეს არის რეალობა. შექმნილი აქვს რაღაცა ძალიან ცუდი შეხედულებები, აი როგორ ხდება ეს ობსტრუქცია საზოგადოებაში რა, დაყოფის რა. მარტო ჩვენ ვართ წმინდანები. ქართველები სხვაერი არ ვარგა, სხვაგან ყველგან უწმინდურება ტრიალებს, სხვაგან ყველგან ის არის, აი ჩვენ რჩეული ხალხი, რჩეული ადამიანები და ამ დროს აი ამ ილუზიაში შეყვანილი საცოდავი ხალხი, მოკლებული შრომის უფლებას, სიცოცხლის უფლებას, არსებობის უფლებას და უამრავ უფლებებს, ჩვეულებრივ ქცეულია მონად და ვის მონად? აი ამ პროჭების, აი ამ ბოზების და აი ამ ჩათლახების. და ეხლა აი ამ ბატალიებში მე ვიტყოდი, რომ ძალიან მძიმე მსოფლიოსთვის დრო დგას, ძალიან მძიმე.
სოფლიო გაყოფილია ორ ნაწილად, მიმდინარეობს ახალი გეოპოლიტიკური გადანაწილება და ეს ქართველი ერი არის ძალიან სერიოზული გამოწვევის წინააღმდეგ. ამან შეიძლება საქართველოს მდგომარეობა დაამძიმოს იმ კუთხით, რომ აბსოლუტურად სხვა მტერი შეგძინოს, იდეური მტერი. მე დღევანდელ ვიდეო ბლოგში არ ვსაუბრობ ამ მძიმე საკითხებზე ერთი პატარა მოტივიდან გამომდინარე. რა კურსი მაქვს სხვა მიმართულებით აღებული? თორე დაფიქრებულ ხართ იმაზე, რომ აი ეს კონფლიქტი ახლო აღმოსავლეთში ესეთი იდეური და მძიმე რო არ ყოფილიყო, შეიძლება ქრისტე არც მოსულიყო ებრაელებში. მაგრამ იმდენად მძიმე იყო ჯერ კიდე ქრისტე შობამდე ეს უბედურება და ეს ვაქხანალია ამ ადგილზე, რომ უფალმა მოიღო წყალობა, რომ უფალი ზუსტად ქრისტე და მოსულიყო ებრაელებში. და ეხა ამდენი წელიწადი გავიდა და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი არ დალაგდა და არ დამშვიდდა და არ ჩაწყნარდა, იმიტომ რომ არ გაჩერებულა ის ზიზღი და ის უშუღლი და ის ურთიერთმტრობა, რაც დედამიწაზე ტრიალებს. და მეტიც რა, ებრაელი ერი გახდა დევნილი საკუთარი მიწიდან და გახდა გეტუების და ათასი უბედურებების მსხვერპლი, მაგრამ გადარჩა. არ განვიხილოთ ეხა რატო გახდა ის ამის ასეთი რისხვის მსხვერპლი. გახდა იმიტომ, რომ როდესაც უფალი აცვეს, გასაგებად ითქვა პილატეს მიერ, პილატეს რომელიც იყო დამპყრობელი, წამებელი, რავი, მაგრამ ამავდროულად რომაული სამართლის ფუძემდებელი ამ ხალხ შორის. ხო, თქვი იმ რომაული სამართლი თვე ითქვა იმ, რომ აი ამ კაცის სისხლში ის დანაშაულს ვერ უყურებდა, მაგრამ ებრაელებმა თქვეს, რომ თუ ქრისტე უდანაშაულოა, მისი სისხლი იყოს ჩვენზე და ჩვენ შვილებზე. და ვინ ხართ თქვენ, რომ ახლა დღეს დაადგეთ და ეს ასამართლოთ ერი, რომელშიდაც გადაწყდა ღმერთის მოსვლა? ეს არ არის რაღაცა სიონიზმის მხარდაჭერა და რაღაცა, და ეს არის ებრაელი ხალხის მხარდაჭერა, რომელშიდაც თვითონ ბევრი ქრისტიანი. ნუ დადგებით თქვენ ქართველები საჯულად ყველაფრის და ნუ დაიჭერთ ამ ომში იმ ხალხის მხარეს, ვინც პატარა ბავშვებს და ქალებს ხოცავს. მე არ გეუბნები თქვენ, რომ მიესალმეთ იმ ურიებს, რომლებიც საქართველოში შემომძვრალები ქართველი ერის და ხალხის სახელით ცდილობენ ძალიან ცუდ რაღაცებს. მასეთ რაღაცებს საქართველოში ცდილობენ ქართველი გერმანელებიც, ქართველი რუსებიც ჭყალებში და ასე შემდეგ. ყველას თავისი ინტერესი აქვს, ამისთვის უნდა არსებობდეს სპეცსამსახური და ყველას უნდა მოკიდოს ყურში ხელი. ასე არ შეიძლება თვითკუთვნილება განსაზღვროთ, ვინმე ეს არის და ის არის და ის არის. რა უნდა იყოს საქართველო, უნდა იყოს მისი ინტერესები და ეს ინტერესები უნდა იყოს უზენაესი. როდესაც ეს ფორმაცია დადგება თავის ადგილზე, მაშინ ყველაფერი დადგება ნორმალურად და აღარ იარსებებს დაყოფა ეს ის იმის არის, ის ამის არის, ეს ამის არის. დღეს ისრაელი უნდა გადარჩეს. უნდა გადარჩეს. მას აქვს ამისი მორალური უფლება, ამისი სამართლებრივი უფლება, ამისი ისტორიული უფლება და ალბათ საზოგადოებრივი ვალდებულებაც, კაცო. აბა როგორ, აი დაფიქრდით თქვენ, აი ძალიან მარტივი შემთხვევაა რა, ვიღაცა პარაპლანებიდან ჩამოგეშვან, დაგხოცონ უდანაშაულო ადამიანები და თქვენ გაჩერდებოდით და რა ქართველ ერში და ჩვენ ისტორიულ წარსულში თქვათ არისო ისეთი ფორმა, როგორც არის სისხლის აღების წესი და როგორც თვითგან ღირსების შენარჩუნების ფორმა, და რა 21 საუკუნეა და ყველაფერი დამთავრდა და ყველაფერი შეგვიძლია დავივიწყოთ? ეს უფრო მეტია ვიდრე სისხლის აღების წესი ღირსების დაცვა. ეს არის დღეს ისრაელის გამოწვევა მისი მყოფადობის შესახებ. всё. ახლა გადაწყვიტეთ თქვენ. იქ ეს კვდება, ეს ასე არის. ადამიანებმა გადაწყვიტეს, რომ გადაწყვიტეს აირჩიეს თავისი გზა, ებრძოლონ ბავშვებს, ებრძოლონ ქალებს და ეს ნორმალურად მიაჩნდეთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ,
როდესაც ადამიანი იღებს გადაწყვეტილებას, იყო ვინმე მხარდამჭერი, უნდა იყო მორალურად სწორი ადამიანი. უკაცრავად აქ ღონისძიება ადროულად გავივლირ, რომ თქვენთან დიალოგის ფინალი შევძლო, რა თქმა უნდა. ამიტომ შემოკარგებო, მიაქციეთ ამ ხედვას ყურადღება და დარჩით თქვენ ინტერესებში იქ. სხვა ტერიტორიაზე რა მოხდება, ეს მე ვფიქრობ, რომ ნაკლებად რელევანტური არის ჩვენი საზოგადოებისთვის და ჩვენი ხალხისთვის. საქართველოს ძალიან ბევრი მტრები ყავს და ძალიან დიდი პრობლემები აქვს იმისთვის, რომ მიხედოს თავის თავს და თავის გამოწვევებს. ძალიან დიდი და არ ჭირდება ესეთი რაღაცა. ახლა საზოგადოების სიმშვიდე არის საჭირო თვითონ ისრაელშიც. აი ახ მიუხედავად იმისა, რომ ომი მიმდინარეობს ქვეყანაში, ხო, მე ვფიქრობ, ეს ჩემი შეხედულებაა და ჩემი ანალიზია, რომ ამ ერს უკვე ნერვებმა უმტყუნა მათ ხელისუფლებას. მათ აქვთ ორი ძირეული პრინციპი: ერთი ის, დაიცვან ისრაელი, დაიცვან ღირსება, და მერე მეორე, დროულად მოახდინონ პასუხისგაცემა. ისინი ჩქარობენ ამას ეთყობათ, იმიტომ რომ ეს რო არ გააკეთონ უახლოეს პერიოდში, მათი სახელმწიფოებრიობა შეიძლება დასრულდეს ძალიან მარტივად. ეს ხო საქართველო არ არის? ავიცი, ფაქტია ესეთი. ამ ფაქტს უნდა გაუსწორო ყოველთვის თვალი, უნდა შეხედო ამ რეალობას. და რა თქმა უნდა, შეცდომებიც არის. დაიწყება ეს, მე არა ამას ომს ვერ დავარქმევ, ეს იქნება ჩვეულებრივი ხორცსაკეპი, სადაც ამა ძალიან რთულია ამაში თქვა გამარჯვებული ვინა, როცა არ აკყავს შენ ხილული მებრძოლები, როცა ქალები, ბავშვები, ნასახლარები განადგურებული ადგილებია და მიწის ქვეშეთებში უნდა ებრძოლო კონკრეტული ადამიანი, უნდა ებრძოლო კონკრეტულ ადამიანებს. ესა ბრძოლა აჩრდილებთან, ეს არის ალბათ ყველაზე უცნაური ომი, რაც კაცობრიობის ისტორიაში ყოფილა და იდეოლოგიურმა, გეოგრაფიულმა, გეოპოლიტიკურმა ვითარებამ წარმოშვა ეს ყველაფერმა. ამ მხარდამჭერის, რა თქმა უნდა, ყავს ამბოროტებას. არ შეიძლება მხარდამჭერი არ ყავდეს. სისულელეებს ვისმენ, რომ თურმე სარაკეტო იმის გამშვებები კეთდებოდა წყლის ტრუბებიდან. ეს არის იდიოტიზმი, სრული იდიოტიზმია, ბატონო. აა, ვისაც არ ისმის. გამოდი, ყველა ექსპერტი გახდა დღეს და ყველა რაღაცის მთქმელი გახდა და ყველა რაღაცის მიმწოდებელი გახდა საზოგადოებამდე, რა. არ შეიძლება კრიტიკის არარსებობამ, კომპეტენციის არარსებობამ გამოიწვია მერე აზრთა გარყვნა და, ну, რა თქმა უნდა, დაბნევადობა. ყველაფერი რო დაირკვა და ხელმისაწვდომი როა ყველასგან ყველაფერი. აი ეს არის ამის თქმა უნდა. ისეთი სისულელები ისმის საქართველოს ეგრეთ წოდებული ტელევიზიების ეკრანებიდან, გული აგერევა ადამიანს. მაგას კომენტარს ვერ გაუკეთებ უბრალოდ, რა. თურმე წყლის ტრუბებიდან აკეთებდნენ რაკეტის გამშვებ იმას და იმით იბომბებოდა თურმე ისრაელის ტერიტორია. სისულელე, ძალიან მარტივი მიზეზის გამო, რა. რაკეტა და მისი გასროლა რომ მოხდეს, ის იქ იმხელა ტემპერატურა რის წარმოქმნა ხდება, თუ შესაბამისად არ არის ის ეგრეთ წოდებული ჩუგუნი და მყარი შემადგენლობა ლითონის მისი გამშვების, ხო, ნებისმიერმა კუსტარულმა იმან შეიძლება დააზიანოს თვითონ სროლელი. სისულელეა, სისულელეებს ლაპარაკობენ.
გულის ამრებს სისულელებს ლაპარაკობენ. რაფერს ვერ ვიტყვი მეც დამატებით. დამატებით შემიძლია ესეთი რაღაცები მოგაწოდოთ ინფორმაცია და გითხრათ, რომ აი რაც ახლა რასაც თქვენ უყურებთ საქართველოს ტელევიზიაში, ეს ყოველდღე არაადეკვატური ინფორმაცია, სადაც ეგრეთ წოდებულ ექსპერტებად საღდებიან ადამიანები, რომლებიც არიან ჩვეულებრივი სინკარის ქურდები, სამხედრო დამნაშავეები და მამაძაღლები. მათ ტელევიზიით ხალხთან ლაპარაკის უფლება კი არა. მათ საერთოდ არაფრის უფლება არ აქვს. ეს არის სინამდვილე. შეუვალი რეალობა. ამის თქმა მინდოდა დღეს, ამ მომენტისთვის ამის თქმა მინდოდა. ებრაელმა ერმა არსებობა უნდა გააგრძელოს ყველაფრის ფასად. მარტო იმიტომ, რომ ისინი იმსახურებენ ამ მიწაზე ყოფნას. სტალინის პოლიტიკა იყო ეს, ებრაელი ერს ქონოდა თავისი თავშესაფარი თავის მიწაზე. შეიძლება ეს მის პოლიტიკურ ინტერესებში შედიოდა, მაგრამ მაინც როდესაც ებრაელებმა დაინახეს, რომ ეს იყო დიდი პოლიტიკის ნაწილი, ისინი შეეცადნენ საკუთარი თავის განვითარებას, თავის სახელმწიფოს განვითარებას. არ მოეწონა ეს სტალინს, ამისთვის ჰქონდა მას გეგმა ნომერი B, მუსულმანური სახელმწიფოების გაძლიერება მის ირგვლივ და ამ მანიპულაციით მართვა და აკეთებდა კიდევაც ამას მშვენივრად. და რა ახლა რა თქმა უნდა, ვინ ვისი მადლობელი და როგორი მადლობელი უნდა იყოს, ეს ცალკე საკითხავია, მაგრამ იმ დღიდან დღემდე ეს პოლიტიკა არ შეცვლილა. ვიღაცა უჭერს ისრაელის ხარს, ვიღაცა უჭერს მის მოწინააღმდეგებს, მაგრამ ეს არ ცვლის ისტორიულ რეალობას ერებთან მიმართებაში. და ერთი რაღაცა, რასაც მე დავასრულებ ჩემ გამოსვლას და ვიტყვი, ყველაზე მეტად რაც მომეწონა მე ებრაელი ხალხის, ეს არის ზე სახელმწიფოებრივი ნაბიჯების გადადგმა. უსვენდი და გაერო არისო დაკომპლექტებული უმეტესი რუსული გავლენებითო და ამიტომ ჩვენ არ გვაინტერესებს გაერო რა სიტყვისო, ჩვენ გვაინტერესებს ჩვენი თვითგადარჩენის დღიური ამოცანა და ჩვენი სახელმწიფოებრივი ინტერესები. ძიმე მოსასმენი იყო, არ დაგიმალავთ, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ესე ციხლი დაარტყა ერთ ორგანიზაციას, მაგრამ როდესაც ინტერესები დგება ერის თვითგადარჩენაზე და როდესაც გაერო დუმს იმ შემთხვევებში, ვთქვათ, როდესაც ესეთი სისაზიზღრეები ხდება ამ სამყაროს მხრიდან ებრაელებთან მიმართებაში, მაშინ ებრაელი ერი აკეთებს ნაბიჯს, საპასუხო ნაბიჯს და რა თქმა უნდა უსაფრთხოების ნაბიჯს და ვერავინ ვერასდროს ვერ უკარნახებს მას, როგორ მოიქცეს თვითგადარჩენისთვის ბრძოლაში. სწორედ ამის თქმა მინდოდა მხოლოდ. გმადლობთ ყურადღებისთვის. ეს არის მხოლოდ ებრაელი ერის მხარდაჭერა და არა ურიების მიმართ, რომლებიც ძალიან ცუდად და ძალიან ცუდ რაღაცებს აკეთებენ საქართველოში. მაგრამ როგორც განმარტე, ეს არის ჩვენი პრობლემა და არა ერის პრობლემა, მით უმეტეს ებრაელი ერის პრობლემა. მხარდაჭერა ჩემი ებრაელ ერს, არა იმ მოტივებით, რომ პროამერიკული, პროიმის, პროამის აზროვნების ვარ, არა. სიმართლე ასეთია რა, ეს ერი იყო იქ, არსებობდა იქ, ამერში იშვა უფალი, ამერმა ძალიან ბევრი გააკეთა მსოფლიო რელიგიური სამყაროსთვის და არავის არ აქვს უფლება თქვას, რომ ისრაელი დამთავრდეს და ებრაელი ერი დამთავრდეს. გმადლობთ ყურადღებისათვის.